არ ვიცი, სად წავიღო ახლა კუნთები, აღარ ვიცი, აი ვერ ვეტევი. ნახეთ, ვერ ვეტევი. ვაიმე, 600 კაცი გვიყურებს. ხალხო, უღრმესი მადლობა ყველას! არა, მე მადლობა, შენ არა, მე. ვაუ. მეგობრებო, დღეს თმები შემაჭრა მარიამმა, როგორ მოგწონთ ჩემი თმის ძალიან ვარწმილობა? სიმპათიური ხარ. ჰა? ძალიან სიმპათიური ხარ. ვაიმე, რა სიმპათიური ბიჭები არიან! ხალხო, ჩემი და მარიამის წყვილის დაშლა უნდა მთელს ჰაუსს, გესმით? და ძალიან გთხოვთ, რომ რომელიც კი დაწერს, ანუ რაღაცა კომენტარი დაიწერება დიანაზე, რაღაცა ედიტი გაკეთდება დიანაზე, ანუ ეგრევე დაარეპორტეთ. ანუ ჩემი და მარიამის დაშორების გამო ყველაფერს აკეთებენ აბსოლუტურად. ანუ ორი კვირაა მიდის ჩემზე და მარიამზე ჩაჭერა ხალხო. და აი მე აი არ ვიცი რა, სერიოზული ჩაჭერა მიდის, რომ ანუ მე და მარიამის წყვილი დაინგრეს, ორჯერ უნდათ რომ დავესვათ აუთსაიდერების სკამზე და ვერ დაგვსვეს. მერე ბოლოსაც რომ უნდათ აუთსაიდერების სკამზე დასვენა, შემდეგ ძალიან აი იმენა არ ვიცი რამ გადამარჩინა, არ ვიცი, აი გადავრჩი, მე გამოვარდი და მერე მარიამი გაიჩნდა აუთსაიდერი. მარიამი რო გაიჩნდა მერე აუთსაიდერი, მარიამი გახდა ხმის ლიდერი. ამის გამო მინდა რომ ყველას უღრმესი მადლობა ძალიან დიდი მადლობა რომ ესე ღამებს კი ჩართულები იყავით ამ ყველაფერში და აი იცით რა არის? ის გასაგები იყო, რომ ანუ იმას თავი დაანებეს უკვე სახლში რა, ორი წუთით შალაბა. ანუ იმას თავი დაანებეს, რომ მე და მარიამი ფეიქ წყვილი ვიყავით. თავი იმიტომ აო, კაი, თუ აი ვინც ფიქრობთ, მოდი ახლა თქვენ ვინც ჩვენი მაყურებელი ხართ, უკვე 1700 კაცი ხართ რა, ანუ თქვენ ვიცი რომ ასე არ ფიქრობთ, მაგრამ ვინც აი იმათ გულშემატკივარი, ამათ გულშემატკივარი სახლშიც. ამას სახლში ვუზგერებ ხოლმე ყველას, მაგრამ მინდა ლაივშიც გავაღიარო, ვისაც გონია რომ მე და მარიამი ვართ ფეიქ წყვილი, ვართ. გეგონოთ რომ ვართ. აი ეგრე, ანუ იფიქრეთ რომ ვართ, კი ვისაც გონიათ ეგ ყველაფერი. იმიტომ რომ მე ახლა ეს ადამიანი რომ შევიძინე, ვაფშე არ ვთვლი საჭიროდ რომ ვინმეს ან რამეს რაღაცა უნდა ავუხსნო. თუ გონიათ რომ მე და მარიამი ფეიქ წყვილი ვართ, გეგონოთ რომ ფეიქ წყვილი ვართ. კი, ფეიქები ვართ. მე ხო ვიცი და მარიამა ხო იცის რომ ეს ესე არაა და დანარჩენი ეხა ჩვენ არ გვაინტერესებს რა და ეგ აგერ 2000 კაცი რომ მიყურებს და რო წერთ მიყვარხართო, აი თქვენ გენაცვალეთ გულში. კი, ისო, ბევრი მიწერს. 80 ჯერ მაკოცო თუ შეიძლება. 80 ჯერ? ხო, 98 ჯერ, 102 ჯერ თუ შეიძლება. აუ, მეზარება 102 ჯერ. შენ მაკოცე 102 ჯერ. 102 ჯერო არ გაკოცებო მარიამო. ხალხო, რამდენჯერაც დაწერს, იმდენჯერ მაკოცებს მარიამი. 151. მაშინ ვერ უნდა გავჩერდე არასდროს. რავი, აი 190 აა! უკბინდე და მიდი, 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 დაწერეთ, დაწერეთ. დაწერეთ, დაწერეთ, დაწერეთ. 200 საჩუქრები გამოგვიგზავნეს მარიამ, აგე გული. მადლობა, უღრმესი მე ხა თქვენც ძალიან მოგწონთ რომ მე ვკოცნი, სხვა თემა არის, მაგრამ მე ისედაც ვკოცნი. ხალხო, დღეს ვივარჯიშე და ამხელა კუნთები სად წავიღო, აღარ ვიცი, აი შეხედეთ. აი ღმერთო არ ვიცი, არ ვიცი, აი ლოგინშიც ვეღარ ვეტევი, დაჟე, აი უყურეთ, ლოგინში ვეღარ ვეტევი, ხალხო. სად წავიღო, არ ვიცი. პირველად ვივარჯიშე, ჰაუ. ერთხელ ივარჯიშა ხალხო 5 წუთი თუ 10 წუთი და ვაიმე 2400 კაცი გვიყურებს, უღრმესი მადლობა ყველას. რა მაინტერესებს, იცი? ღმერთო, შოკში ვარ. ესე იგი, მოდი, საიდანაც დავიწყე, იმას გავაგრძელებ. პირველ რიგში მინდა უღრმესი მადლობა მოგიხადოთ ყველას, იმიტომ რომ მარიამი ადგა ხმის ლიდერი და ამაში დარწმუნებული რომ თქვენი დამსახურებაა და მიყვარხართ გულებში. მეორე, ჰაუში მიდის მე და მარიამის გაშავება, ანუ პატარა, აი პატარა რაღაცას რო წამოქცევა, ან იხუმრებ, ამ ხუმრობას აქცევ. მარიამ 525 ჯერ გაქვს საკოცნელი და ეს ემატება კიდე რო საუბარს რო დავამთავრე, რამდენიც იქნება, იმდენჯერ იზამ ამ ყველაფერს. ხო და ანუ გაშავება მიდის მე და მარიამის სერიოზული. ადამიანებმა აღარ იციან რა გააკეთონ. პატარა რაღაცას ეხუმრებიან, გააკეთებ და ამ პატარა რაღაცას აი ახლა ჭიანჭველას ტრაგედიად აქცევენ და ამ ტრაგედიას მერე მემტენიან და მარიამს ხალხო. ვაიმე ეს რა თქვი? ხო, ანუ როგორ მაკადრეს სიტყვა? ხო და აი ესეთი სიტუაციაა. მერე საწყა ჯავახა მიყავთ ხოლმე და ჯავახას. ეხლა ნახე, ანუ ჩვენი გაშავება რა უნდა და ამ ფეიქ წყვილებს რომ თავი დაანებეს, იმიტომ რომ ჩვენგან პასუხი მიიღეს, რომ თუ გინდათ რომ ფეიქ წყვილი ვიყოთ, აჰა, მეთქი ბაზარი არაა, თქვენ თუ გინდათ ესე იყოს თქო რა, ეს რო უთხარი. ამაზე რომ ჩემგან რეაქცია არ ქონდა, ვერ გამაღიზიანეს და პროვოკაციას არ ავყევი. შემდეგ წამოვიდა საუბრები რომ მე დიანა მომწონს. ხალხო ცუდად ვარ, აი დღეს მეუბნებიან, ვიცი, შენ რომ მოგწონვარო, ანუ რავი, ხალხო რა ვქნა მიხარი. ხალხო დიანა მოსწონ მოკლედ მამაცი მომაც ტელეფონი არა, ორი წუთი, აი მარიამი გააკეთებს კომენტარს რა ეხა რომ აი უბრალოდ აღარ შემილია დიანას გარეშე და აი მარიამი. მოკლედ ჩემო მეგობრებო, მე ძალიან დიდი ხანია ვგრძნობ, რომ ამ ადამიანს მოსწონს დიანა. ხო, და აი ცოლად უნდა მოვიყვანო და დღეს მე მარიამ დღეს მარიამი ურჩევდა კაბას დიანას სხვათა შორის. მოკლედ მე ავარჩიე დიანას საქორწილო კაბა, რაც უნდა ეცვას ჯავახას და მაგის ქორწილში, როდესაც პროექტი დამთავრდება, მე ვიქნები შენი მეჯვარე, ხო? დიანას იყავი. კაი, კაი, დიანას ვიქნები. ხო ანუ აი ესეთ რაღაცას მტერიან გაიგე და ეს ანუ ნახე ესეთ რაღაცაზე რომ ცდილობენ რომ პროვოკაციაზე წამოგვაგონ და ამაზე ამ პროვოკაციაზეც რომ ანუ ვერ წამოგვაგეს და მარიამი რო ეღადავება და ანუ მაგას ეგონა რომ ვეტყოდი ლაივში რომ ვაიმე ჯავახ მართლა ესე იყო და ეგონა რომ რაღაცა პანიკებს ავწევდი და დავიჯერებდი რა და მაგიტომ მოიგონა ესეთი რაღაც რა და სახლშიც ეხა ვეღადავები რა და ხალხო გონია ხო და ამაზეც იჭრებიან და დღეს ვიდეოები გამიჩიტეს მოვიდნენ და მებაზრებიან რაღაცა. ხო და რა ვიცი, ხალხო, რავი, მაჭერენ და ეგეთ რაღაცებს იძახიან და რაღაცნაირად ხო იქნება ხმა მივაწოდოთ. ან ვისაც გააქვთ, აი, კაროჩე არ ვიცი რა ვქნა რა, სერიოზულად დავიღალეთ უკვე მე და მარიამი ამ ყველაფრის განხილვით, რომ ანუ უნდათ რომ ჩორტი ჩააგდონ, ჩემ ანუ უნდათ რომ ჯგუფი მეთქი. უნდათ რომ ჩემი და მარიამის შორის ჩორტი ჩააგდონ ხალხო და არ გამოუვათ რა გავაკეთო, აი გიორგი პარიზი, ესე იგი დარწმუნებული ვარ დამთანხმდა იმ სიტუაციაზე, ამიტომ მე და მარიამი პროექტი რო დამთავრდება, მივდივართ სად? პარიზში, ხალხო. პარიზში მივდივართ მე და მარიამი პროექტი რო დასრულდება. და აი მერე, აუ, მერე იქნება იმერე პიკი. გოგო, მზად ხარ? რას გავერთობით პარიზში? კი, აბა რა. კაი, პირველი რას გავაკეთებთ? ჩავიდეთ. ეიფელის კოშკთან დავდგები. აუ, მარიამ შეხედე. შესაცოდავ. ხალხო, არა, ეხა აზრი არ აქვს, იმიტომ რომ 2000 კოცნას ვერ მოასწრებს ტელეფონს წამართვენ. ტელეფონი რო გაითიშება ლაივზე, ლაივი ავუეჭველი მთელი დღე და ამ ლაივის საშუალებით უნდა მაკოცოს 2000 ჯერ. და ყველა დააფიქსირებთ ლაივში მაგას, არა, მარიამ? უკაცრავად ვერ ანუ ლაივი არის და ამას რო ვერ მოასწრებთ, აგერ კამერა გვიყურებს, აი ნახეთ. მოდი ეხლა რადგან 2600 კაცი ვართ, რაღაცისკენ მოგიწოდეთ, რაც აუცილებლად უნდა გააკეთოთ ყველა ადამიანს. ჩემი ედიტი ნახე, ხო, ეს მაგარ ედიტებს აკეთებს, ამას მოდერი ხო არ მიცე. დავაი, შენ მოდი მოდერს მოგცემ. ჯეო edit. Follow black-ი გაუკეთოთ და მოდერატორი როგორ მივცე? აა, add moderator. აჰა, მოდერი მოგეცი და მიხედე, აბა შენ იცი. კაროჩე, ხალხო, ახლა აუცილებელი პირობა რაც არის, თუ გინდათ რომ ჯავახას და მარიამს დაეხმაროთ რაღაცეებში, მოდი ერთ რაღაცას გეტყვით. ახლა აუცილებლად ჩავყრი ჩატში, ჩემს ჩატში მე და მარიამის ვიდეოებს, ამიტომ ყველანი გადადით და ნახეთ. ეგ ვიდეოები. ჰაუს ჯავახა R2, ჩემი Facebook ის არის, პლატფორმა არის, მაგას დააჭირეთ. შემდეგ გადადით მესენჯერში და მესენჯერში ჩატში რო გადახვალთ, 1255 კაცი ვარ და მოდი ავიდეთ 2000 კაცი ავიდეთ ამ ლაივით, დავაი. ვნახულობ რამდენი კაცი მოემატა. 2000 კაცზე უნდა ავიდეთ. ხალხო 500 კაცი არა, მოიცადე. რამდენი ვართ იმ ჩატში ზუსტად? ნახე ჩემ ჩატში რამდენი ვართ მარ. აუ არ ვიცი. კაი, მაშინ არ ნახო. აუცილებლად 1500 კაცი ავიდეთ ჩემ ჩატში. ჰაუშ, ჯავახა, 1 2 არა, მანდ არა. ჰაუშ, ჯავახა. მფლობლებიო, ჩვენ ისინი ნახე ხო. ჰაუშ, ჯავახა, 1 2. აი მცდად. მოლა. შეხედეთ ხალხო. ანუ ნახეთ რა სილამაზეები ვართ უყურეთ. ო. ნახე რა პრინცი ვიქნებოდი გოგო შეხედე. მე რა დედოფალი ვიქნებოდი, ვაიმე, ჩემ ექრა. ხალხო! მე რა დედოფალი ვიქნებოდი. ჰაუსი ჯავახა R2-ზე გადახვალთ, შემდეგ ამ Facebook გვერდზე რო გადახვალთ, იქ Messenger ჩატში გადახვალთ. ჰაუს ჯავახა R2, მერე მესენჯერში და 1200 კაცი ვართ და 1256 კაცი ვართ და 1500-მდე ავიდეთ. 2600 კაცი უყურებს, აუცილებლად ავალთ, მიდით. გელოდებით. ვნახოთ რამდენი ორი კაცი დაემატა, ორი არაა საკმარისი. მიდით, გადით, შემოდით და იქ ჩაიყრება დღეს მე და მარიამის ვიდეოები ამ ოთახიდან. აი. ამ ოთახიდან ჩაიყრება მე და უი, თქვენ გინდა განახოთ მე და მარიამმა რა ფოტოები გადავიღეთ? ჰა? გინდათ? კარგი, მოდი განახებთ. და იქ იმ ჩატში ჩაიყრება ძალიან ბევრი ვიდეო თქო და არ გამაზოთ ხალხო. აუცილებლად, აბა ფოლოვერები წამოვიდა ეხა დავაი. უეჭველი 36100 ყავს. უღრმესი მადლობა. ეხა ვრთავ აი ამას. ხალხო, გაწევრიანდით ჩვენს მესენჯერ ჩატში ჰაუს ჯავახა R2, სადაც ახლა ჩაიყრება ვიდეოები. ახლა ჩავყრი ვიდეოებს რა, მე და მარიამისას და აუცილებლად უნდა ნახოთ, საიდან გაქვთ ეს ვიდეოები, რო წერთ ხოლმე, საიდან აქვთ ეს ვიდეოები და აქვთ მაგ ჩათიდან, რომელიც ჩათიც არის და ჯავახას გულშემატკივარი. მზად ხართ? ეს ვარ მე. ეს ვარ მე იქ, რა ქვია, ინტერვიუების ოთახში. ეს არის მარიამი ჯავახას სათამაშოს კოცნის. ეს არის მარიამი, როცა წევს. არა, ამ ფოტოს ვერ განახებთ. ანუ თუ გინდათ რომ კიდევ აი ეს ფოტოები ნახოთ, ამ ფოტოებს ჩავყრი ზუსტად ჩემს ჩატში. ამიტომ ჩემს ჩატში როგორ უნდა გადახვიდეთ? 2300 კაცი ვარ, ძალიან ჩვეულებრივად შეგიძლიათ აიღოთ ეხლა ჰაუს ჯავახაში შეხვიდეთ, შემდეგ ჩატის დამატებაში გადახვიდეთ და 1300 კაცზე ავიდეთ ეხლა ამ ლაივით, გთხოვთ. სამი კაცი კიდე დაგვემატა, რომლებიც ნახავენ აი ამ ფოტოებს. მოიცადეთ, კიდე მოვიტან. მაგარი ფოტოები მაქვს კიდე, როგორც მახსოვს. აუ მარიამ. შენი სად არის? ჰა? სად ჩემი მაშინ ჩემი ფოტოაპარატი? ჩემი ჩემ უჯრაში ნახე. შენი უჯრა და ჩემი უჯრა რამ გაქვს? სულ ბოლო ჩემი. ვაიმე, რამდენი რამ იყრია, გოგო. ხალხო. გადმოდით ჩემს ჩატში, Facebook ჩატში, თუ გინდათ რომ ნახოთ ძალიან ბევრი საინტერესო რაღაც. აუცილებლად გამოსასვლელები ხართ, მოიცადეთ. პირველი მე ჩემი და მარიამის სათამაშოსთან. მე და მარიამი. ნახეთ რა საყვარლობაა. აუ. ესე ძალიან საყვარლობაა. ანუ ჩვენ ვართ და ქვევით ჩვენი სათამაშოები გვიჭირავს. ჰაუში ვარ, სად ვიქნები სხვაგან ჩე. და აქ მხოლოდ მარიამი ჩანს, მაგრამ გვერდზე მეც ვარ, უბრალოდ ვერ გადავიღე. აუ, რა საყვარლობა ფოტოებია, გოგო. კარგი. დანარჩენი ფოტოები არ შეიძლება. რა არ შეიძლება? ხალხო, ამ ფოტოებს ჩავყრით ჩატში. მე არ დავმაჭდ. აუცილებლად უნდა ნახოთ და გადმოხვიდეთ ჯავახა ჰაუსის ჩატში. აი, კაი, ჯეოედით, იდეალური ხარ შენ. აგერ წერია house error-ი, შემოგვიერთით დაწერეთ და აუცილებლად შემოდით ხალხო, იმიტომ რომ იქ დაიდება ყველა. ვაფშე ეხლა ვიდეოებს გადავიღეთ მე და მარიამი და დავდებთ TikTok-ზე, ტრენდებიც გამომიგზავნეთ. 1600 ფოლოვერი, მიდი უცებ და გავაგრძელოთ, აი ეგ, აი აქ ზევით, მიდი. 200,000 ლაიქი გვაქვს. რა სასწაულები ხართ ხალხო? ჯავახა ჰაუს. ნუ თქვენ. ხალხო, მარიამ ზუსტად ორი დღეა ვაწვალებ. რა მე ჩის ეს ადამიანი ვარ Instagram-ი. ფოლოვებს დაარტყით, ჩემო უსაყვარლესებო. Follow, follow. Follow, follow. გამარჯობა, გაუმარჯოს. მოდერი მომეო, როგორ მოგცემ აუცილებლად, კიდე ერთხელ თუ დაწერ. ოღონდ სერიოზულად გეუბნები. კარგი. ბავშვის ჩემი ვიდეოები ნახე რა, აუ ყველას ვიდეოს ნახავ, 900 ვიდეოზე ვიყავი დათაგული ხალხო და ლამის შოკში ჩავარდი, ყველას ნახვა მინდოდა და მეთქი ლაივში შევალ. ყველას ძალიან დიდი მადლობა. აბსოლუტურად ყველას ედიტებისთვის. მოდი იცი რა ვქნათ? ჩემი მოდერატორები ეხლა ვინც ხართ აქ, ჩემი მოდერატორები დაფოლოებულები მყავხართ და დაგაფოლოებთ კიდევაც, აი ამ ედიტების ავტორებს რა. ყველაზე მეტი ლაიქი ვისაც ექნება და ყველაზე აი ძალიან საყვარლობა ვიდეო რომელიც იქნება, აი იმ ადამიანის ავტორს მოვიყვან ლაივზე ჩემთან რა, იმიტომ რომ ნებისმიერი ადამიანი, უბრალოდ 16 პლუსი უნდა იყოთ და 16 პლუსი თუ იქნებით, აუცილებლად მოგიყვანთ ჩვენთან ლაივზე, ხალხო. არ არის პრობლემა. აი ჯეო edit თუ შენ ის ხარ, რა ქვია, აი დაგაფოლოვე და მომწერე და წაგიყვან, იმიტომ რომ კაი ედიტებს. ჯეო edit-ს დაფოლოვე ბიჭო. ხო და კაი edit ბიჭია, გოგო რა, აა ბიჭია. კარგი. ხალხო, მარიამი ეჭვიანობს ახლა. აა დიანაზე ვეჭვიანობ. მარიამი დიანაზე ეჭვიანობს, რა გავაკეთო, არ ვიცი რაო. ნუ მიღუტუნებ. აი კამერას უყურებთ უკან, როგორ მიყურებს, შეხედე, აი. დამაფოლოვეო, ჯავახ კლიკერები. ხალხო, მე მყავს კლიკერები, იცოდით? მეც. დღეს გააჟღერეს ჯავახას გაშავებისთვის კლიკერები ყავსო და აუ 15-ის ხარ? კაი, 16-ის ვინც იქნებით, მაშინ იმას წავიყვან აუცილებლად. მარიამი იმას ძალადობს ჩემზე, ხო ხედავთ? მართლა რა კარგად შევიჭერით, მაგრამ თუ რა მეჩვენება თუ რა ხდება. ვიდეო ჩაგიდე, ვიდეოებს ვნახულობ აუცილებლად, დაგილაიქებთ ყველას და დაგიკომენტარებთ, როგორც კი თავისუფალი დრო მექნება აი პარასკევს მაგალითად. გთხოვ დამაფოლოვეო. ხალხო, მაფოლოვებთ? იმ ჩატში გადახვედით, რავი, რამე მოიცა? ვაიმე 36200 კაცი, მეგობრებო, ჩვენ გავიმარჯვეთ. არ ვიცი, დღეს ვივარჯიშე და იმხელა ხელი მაქვს, მარიამ. აუცილებლად ერთად უნდა იჯდნენ ჯავახა და მარიამი, იმიტომ რომ როგორც ჩანს, სულ მაგას იძახის. ალბათ კი არა და ლოგიკურია კი, რომ ხმები გაიყოფა და მართალია ჯავახა, რომ ნამდვილად ერთად უნდა დავსვათ ეგ ადამიანი. აგე, ხო ვიძახდი, ხალხო! დღევანდელი ხალხო! 2400 კაცს უყურე. შეხედეთ რა ვიდეო ჩამოვიდა. ორი წუთი. ეხლა ამ ლაივით გავალ ლელუსთან და დაველაპარაკოთ ბარე. ოპა, წავედი, რა შვებით ბიჭებო, ხო ხართ მაგათ, ეხლა იწყება აქ რაც იწყება. წავედი ჩემი ლაივით, მოიცადე ორი წუთი მე შევალ. გამარჯობა, უკაცრავად თუ შეიძლება შემოსვლა თქვენთან, რა თქმა უნდა. ესე იგი, ეს ადამიანი არის ადამიანი, როდესაც ორი კვირა ვიძახი ზუსტად რომ მეთქი მე. ანუ ხალხო, აი ჩემი და მარიამის დაჯდომა უნდა წკანძგო დღეს. ლელომ აღიარა ის ფაქტი, რომ მართლა უნდა ჩემი და მარიამის დაჯდომა აუთსაიდერების კამზე. თან შევიტყი ახალი ინფორმაცია. აი ხა მოასმენინე. როდესაც ლელო გიორგი პაპავას აი ესე მანახებდა და უნდოდა რომ ამის სახელი გამჟღავნებდა და უნდა ის რომ თქვა რომ მე ჩემი ძმაკაცია თქო. მოდი ეხლავე გეტყვი. ჯერ ჩემი და მარიამის დასმა რო გინდოდა მაგასთან დაკავშირებით გეტყვი და დღეს შენ ლაივზე თქვი ეს ყველაფერი. ხალხო, ყველა სახე გამოაშკარავდება. დანარჩენი. შემდეგ კი ამაზე მერე ვისაუბროთ, უცებ გეტყვი. აუ, ჯავახ, მომისმინე საუბარი თუ გინდა ორმა უნდა ვისაუბროთ. აი ამას მეუბნება ლელუ, ხალხო, ამას მეუბნება ლელუ, როცა 10 კაცთან ერთად, კოალიციასთან ერთად გველაპარაკებოდა ხოლმე 10 კაცთან ერთად, რაც ყველას გახსოვს. მოდი ეხლა რაღაცას ვეტყვი. წამიყვანე აქედან ხო, აა პატარა წამიყვანებ ეხლა მიმართავს ლელუ. ესე იგი, მომისმინე, დღეს გავრცელდა ლელუ ინფორმაცია. რა ინფორმაცია? ინფორმაცია გავრცელდა ესეთი, რომ მეუბნეო გიორგი პაპავა შენი ის არისო, ეს არისო, უბრალოდ ჩემი გულშემატკივარია თქო რო გეუბნეო. მე არ მიხსენებია არავის. ეხლა რაღაცა პოსტი წავიკითხე. ეს ერთი, სახელი და გვარი მე არ მიხსენებია არავის, ეს ერთი, აქ უკვე ვტყვი. კარგი, შემდეგ რაღაცები გავრცელდა, ესეც იტყვი, უბრალოდ შენ მაინტერესებს ეს სწორ, ანუ ეგრე იყო თუ არ იყო. რაღაც რომ ვითომ პაპავას შენ წერდი თუ რაღაც მსგავსი. მე და პაპავა ვიცნობდით იცნობდით ერთმანეთს, ანუ იცნობდით ერთმანეთს. აბა რა? აჰა, გასაგებია. რა პრობლემაა? არაფერი, კაცო, რა პრობლემა უნდა იყოს, უბრალოდ ეს მაინტერესებდა. მოდი აქ ერთ შენ კითხვებს ვარ და ეხლა მე მადლობა. აი მერე ვისაუბროთ, ეხლა ტელეფონის დრო აღარ მაქვს და გავიგეთ ყველაფერი ხალხო. მე რომ მაბრალებენ პაპავას ძმაკაცი ხარო და პაპავას ეს ხარო და ის ხარო და ცდილობენ ჩემს გაშავებას ყველანაირად. აი თუნდაც აი ძველი პრაიმ ჰაუსის მონაწილე გიჭერს მხარს და რაღაცა სიტუაციები, თურმე პირველი ამ ადამიანებს ჰქონდათ მიმოწერა და ურთიერთობები ამ ადამიანებთან გაიგე? შენს ოთახში და გეკითხები. მე ეხლა ტუალეტში შევალ. რაღაცა კითხვებს რომ ანუ უზრდელი ხარ. მადლობა ლელო. ხო, ანუ ზურგს აი ნახეთ, ნახეთ. ზურგს ტუალეტში მინდა გოგო, ტუალეტში მინდა. შენ რომ ჩემს ოთახში შემოხვედი. ტუალეტში მინდა, ტუალეტში, ტუალეტში. პასუხი მე არ დამაცადე. ტუალეტში შეიძლება შევიდე? მე მქონდა კითხვა. შეიძლება ტუალეტში შევიდე? მე მითხარი რომ არ შეიძლება შეიძლება არა, ხო, შენ ოთახში გასაგებია. შენი პირით იძახი იმ სიტყვებს, რომ წყვილი უნდა დასვა, ესე არა? ბიჭო, ჯერ ეს ერთი რო გახდა ეს ადამიანი შენი კლიკერებით ლიდერი, კლიკერებით არ შეიძლება ლაივში შეიძლება გამოგაჩინო? ლაივში ვარ. ჩემს ლაივში, მაშინ კარგი. ხო, ანუ ერთად, ანუ მოვისმინეთ. ეხლა კარგად მომისმინეთ მეგობრებო, ჯავახას მეგობრებო. ჯერ აქედან დავიწყოთ, რომ ჯავახამ თვითონ აღიარა, რომ ნახეთ, უყურეთ, თქვენს დასანახად ფეიქ წვილს აკეთებდა მოვისმინეთ, და მე რა დარწმუნებული ვარ, რომ ჯავახა ეს არის ადამიანის გაშავება. ორი კვირაა ცდილობენ, რომ ადამიანები თქვენ თუ გონიათ ფეიქ წყვილი, მაშინ იყოს ეს ყველაფერი ფეიქი. სო, შენ თუ გონია ვაიმე, ვაიმე. ძალიან ხო, არა, ხო, გაჩერდით, გოგოებო, მოიცა. გოგოებს ლელუს გონია რომ ჩვენ ვართ ფეიქ წყვილი, აუცილებლად ვეტყვი იმ სიტყვებს, რომ ჩვენ ვართ ფეიქ წყვილი. ახლა გავრცელდა ინფორმაცია, რომ აბრალებდნენ და ჩემი გაშავება უნდოდათ გიორგი პაპავათი და რომ ახსენებდნენ, მიხსენებდნენ, მანახებდნენ და არ აჟღერებდნენ ამ ადამიანის სახელს. თურმე ლელუს პაპავასთან ქონია კონტაქტები და ლელუ იცნობდა თურმე პაპავას და ამ ადამიანს გაიგეთ? და მე მეუბნეოდნენ და მე მაშავებდნენ ამ ყველაფერზე, გაიგეთ? შენ იცნობ და თურმე ლელუს პაპავასთან კონტაქტები ქონია, გაიგე? ოღონდ როგორ, ანუ იცნობდნენ თურმე ერთმანეთს ლელუ და პაპავა. ანუ ლელუ და პაპავა იცნობდნენ ერთმანეთს და ამ ადამიანით მე პაპავას ჩემზე მანიპულირებას აკეთებდა. ვიცნობ, ვინ აკეთებდა მანიპულირებას? მე გიორგის სახელი არასოდეს ამ პროექტში არ მიხსენებია, ჯერ აქედან დავიწყოთ რა. ჯერ აქედან რატო არ ახსენებდი? არა, რატო უნდა ვახსენო ადამიანი? აი ესე მისწორდება ანუ ორი კვირა გინდა წყვილის დაშლა, ამისთვის ყველაფერს აკეთებთ აუცილებლად. არ არსებობს. ფეიქი წყვილი, ანუ ნახე მეგობრებო, მე ჯავახას იძახ. ერთი წამი ვინმე მალაპარაკეთ, ხალხო, რატო შემომიყვანეთ? ხო, რა ვიცი, ჩემ ოთახშია და მეც არ ვისაუბრო, თუ როგორაა ჩემ. აი, ნახეთ რა მიდის. ეხლა ნახეთ ჯავახას გაშავება როგორ უნდა. მიდი, არა, გიყურებ. პირველი არა, აქედან არ მინდა ჩემ ლაივში გამოშვა. ჯერ პირველი. ხალხო, ჩემი გაშავება მიდის, აი ეხლაც კი ჩემი გაშავება მიდის. ლელომ დაწერა ეს კომენტი. მე ჯავახ. რატომ უნდა გამორთო? ეხლაც ლაივზე რო ვარ? შენ და ვერ გავიგე, კაცო. შენ და მარიამი. ლაივ, აი, ლაივს გავცემ ხალხო. ტიკტოკის შეამოწმეთ, ახლა დავდებ ზუსტად ვიდეოს.